ახალი მემარჯვენეების მორიგი ინიციატივა პარტია ვანში საკანალიზაციო სისტემის პრობლემის მოგვარებას მოითხოვს. ამ თემაზე დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ახლების მაჟორიტარობის კანდიდატმა ხათუნა მესხმა ისაუბრა. მისი განცხადებით ქალაქის 7 მილიონიან ბიუჯეტში საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგებისთვის მხოლოდ 54000 ლარია გამოყოფილი, თუმცა პრობლემის მოსაგვარებლად არც ეს თანხა დახარჯულა. ახლები ადგილობრივი ხელისუფლებისგან პრობლემის დროულად მოგვარებას ითხოვენ. ქალაქის მოსახლეობა მუწოეს მდგომარეობაში დგას, გამომდინარე იქიდან, რომ წვიმის წყალი ტბორავს გზებს, უვარდება მოსახლეობას სარდაფებში და პირველ სართულზე. და საკანალიზაციო სისტემის არარსებობის გამო მდინარე სულორი ფეკალური მასებით დამიძურებული წყლით ივსება, რაც ეკოლოგიურად საგანგაშო მდგომარეობას ქმნის.